გურჯაანის მუნიციპალიტეტის საკრებულოში მორიგის ხდომა გაიმართა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განკარგულების საფუძველზე მუნიციპალური განვითარების ფონდს ქვეყნის მასშტაბით არსებული ამორტიზებული სპორტული ნაგებობებისა და ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია დაევალა. ბრძანება გურჯაანის დავით ყიფიანის სახელობის სტადიონსაც შეეხო და დეპუტატთა გადაწყვეტილებით 2026 წლის დეკემბრამდე მუნიციპალური ფონდი განკარგვის სრული უფლებით ისარგებლებს. დღეს გურჯაანის მუნიციპალიტეტის საკრებულოზე გავიტანეთ საკითხი, რომელიც შეეხებოდა 9 აპრილის ქუჩაზე სტადიონის რეაბილიტაციის საკითხს. საქართველოს მთავრობის 2025 წლის 20 ივლისის განკარგულების საფუძველზე მუნიციპალური განვითარების ფონდს დაევალა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში სპორტული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. ამ ფარგლებში მოხდა ჩვენი მუნიციპალიტეტიც და მოხდება ჩვენ 9 აპრილის ქუჩაზე სტადიონის რეაბილიტაცია. ამისათვის საჭიროა მუნიციპალური განვითარების ფონდს მივცეთ აღნაგობის უფლებით 2026 წლის დეკემბრამდე უძრავი ქონება რეაბილიტაციის მიზნით.